მითია, რომ ალკოჰოლი ორგანიზმს ათბობს. მისი დალევით კი გაციებისა და ვირუსების მკურნალობა შეიძლება. სინამდვილეში ალკოჰოლი აფართოებს სისხლძარღვებს, რასაც სითბო კანის ზედაპირამდე ამოჰყავს და ამიტომ შეიძლება თავით ბილად იგრძნო, მაგრამ ამ დროს სხეული უფრო სწრაფად კარგავს სითბოს, რომელიც შინაგან ორგანოებს აკლდება, რის გამოც გაყინვის რისკი უფრო იმატებს. სპირტი ნამდვილად კლავს ბაქტერიებს, მაგრამ მხოლოდ ზედაპირებზე პირდაპირი კონტაქტით და არა შენს ორგანიზმში. დალევით მიღებულ ალკოჰოლს არ შეუძლია პათოგენების დეზინფექცია, რადგან შეუძლებელია იმდენი ალკოჰოლის მიღება, რაც ორგანიზმში ბაქტერიების მოსაკლავადაა აუცილებელი. ამასთან გაციება უმეტესად ვირუსულია. ალკოჰოლი კი ვირუსებზე საერთოდ არ მოქმედებს. თუ ვინმე გაგაბრაზებს, პასუხი 90 წამის შემდეგ დაუბრუნე. ტვინს სწორედ ამდენი სჭირდება, რომ მომენტალურად წარმოქმნილი ემოციური აფეთქება ჩააქროს. იმას, რაც გაბრაზებს, ამიგდალა ქვია. ეს არის ტვინის ემოციური ცენტრი, რომელიც წამებში აჩენს რეაქციას, გაღიზიანებას, აგრესიასა და დაძაბულობას. ნეირომეცნიერები ამბობენ, რომ ამ ქიმიური რეაქციის ტალღის სრულად გაქრობას დაახლოებით 90 წამი სჭირდება. როცა გაღიზიანების პიკი გადაივლის, აქტიურდება ტვინის პრეფრონტალური ქერქი. სივრცე, სადაც ხდება მსჯელობა, შედეგების გათვალისწინება და სტრატეგიული გადაწყვეტილების მიღება. როცა სასიამოვნო დიალოგი გაქვს, შენი ტვინი ერთდროულად იწყებს სეროტონინის, დოპამინის, ოქსიტოცინისა და ენდორფინების გამოყოფას. სწორედ იმ ჰორმონების, რომელთა გამოსაყოფადაც ანტიდეპრესანტები გამოიყენება. სასიამოვნო კომუნიკაცია ამცირებს სტრესის ჰორმონს, ამშვიდებს ნერვულ სისტემას და აუმჯობესებს გულისცემის რიტმს. ევოლუციურადაც ადამიანისთვის მარტო ყოფნა ნიშნავდა საფრთხეს, ხოლო სოციუმში ყოფნა უსაფრთხოებას. ამიტომ შენი ტვინი სოციალური კონტაქტების დროს ბუნებრივად გადადის უსაფრთხო რეჟიმში, რაც განწყობას ამაღლებს, რადგან ადამიანები სოციალური არსებები ვართ. ამიტომ გახსოვდეს, რომ მარტივი კომუნიკაცია დეპრესიის ერთ-ერთ ყველაზე რთულ ასპექტს, უმოქმედობას და მარტოობის განცდას ამარცხებს. ხილი და ბოსტნეული მართლა ყოველდღე უნდა ჭამო. ამას მეცნიერული საფუძველი აქვს. ხილი და ბოსტნეული არის ვიტამინების, მიკროელემენტებისა და ანტიოქსიდანტების ბუნებრივი წყარო. ამის წყალობით ის ვირუსებისა და გაციებისგან გიცავს, რადგან სწორედ ანტიოქსიდანტები ეხმარება ორგანიზმს ინფექციებთან და ანთებასთან ბრძოლაში. ხილის და ბოსტნეულის რეგულარულად ჭამა ამცირებს გულის დაავადებების რისკს, აჯანსაღებს სისხლძარღვებს, ამცირებს დიაბეტის განვითარების საფრთხეს და კარგი პრევენციაა სიმსივნის წინააღმდეგ. C ვიტამინისა და წყლის მაღალი შემცველობის გამო ხილ-ბოსტნეულს პირდაპირი მოქმედება აქვს კანის მდგომარეობაზე. ხდის მას უფრო ელატიურს და აძლევს ბუნებრივ ბზინვარებას.